გამარჯობათ, მეგობრებო. აი, ვისაც გაინტერესებს ფული შოუ და ფული ჩატების გარეშე, რა ვიცი, მომხვევით მე და არ წააგებთ არც ერთი. რატომღაც ხალხს ის ურჩევნია ფული რო ჩარიცხოს და იმაში რაღაცა იშოვოს, მაგრამ ეგა აბსურდი, პირამიდები და რაღაცა. მე ჩვეულებრივ მონაწილეობ პროექტებში, რომელიც გვაძლევს მონეტებს და აი შემოსავლებს გაჩვენებთ, просто დაახლოებით ერთი თვის ნაჩალიჩები, ასე რომ ვთქვათ. დღეს დავირიცხე $66 ერთი Telegram-ზე. აგერ ძმაო, ჩემი საფულე. ეს არაფერი არა, აგერ $96, $12. კიდე, ну რაღაცები, ეს მონეტები მაქვს დარიცხული, აგერ შეხედეთ. აი ეს მონეტა, მონეტა Doxy, რომელიც ყველაზე ცნობილი Telegram პროექტი, რომელიც იყო თვითონ შემქმნელისგან იყო Doxy. და ამდაგვარი პროექტებია კიდე ბევრი გამოსული, რომელიც მალე დაილისტება და რავი, გირჩევთ რომ გამოუყვეთ მე ჩემი YouTube გვერდზე დაიდება ყველა პროექტების ლინკი და გააკეთოთ ჩემთან ერთად. ყველანაირ განახლებას, როდის დაილისტება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ ყველაფერს ვიტყვი რა თქმა უნდა შემდეგ და შემდეგ ვიდეოებში. Просто მინდა რომ თქვენ რო იაქტიუროთ მოწონებები და გამოწერებით რა. და გამოვხედეთ რა.